Romel mana da მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. Დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ თეოლოგი ლევან აბაშიძე. Ჩვენი საუბრის თემა იქნება რას წარმოადგენს ეკლესია. Სანამ უშუალოდ საუბარზე გადავალ, მცირე შესავალს გავაკეთებ, რომ ეკლესიას თავისი ტერმინოლოგიური განმარტებების რომ ის შესაკრებელს ნიშნავს, გააჩნია თავის საღვთისმეტყველო შინაარსიც, რაზეც ალბათ უდა მოგვიანებით ვისაუბრებთ. Magram ეკლესია არ არის შესაკრებელი მხოლოდ ზოგადად მორწმუნე ხალხის, მართლმადიდებელ ეკლესიას განსხვავებით აი პროტესტანტული აზრისა გააჩნია თავისი ორგანული პრინციპები, ასე ვთქვათ, ლიტურგიკული, კანონიკური და დოგმატური პრინციპები, რითაც ერთიანდება ხალხი, მორწმუნე ხალხი ეკლესიაში. აი რას წარმოადგენს ეკლესია და როდის და ვინ არის მისი დამაარსებელი? ეკლესიაზე მრავალი სხვადასხვა ასპექტი შეიძლება განვიხილოთ და სხვადასხვა კუთხიდან შევხედოთ. მე ესე ვარჩევდი, რომ მოდი თავიდან აი ჩავიხედოთ სულთან არში, რაში მდგომარეობს ეკლესიის არსი. ჯერ ქრისტიანობის მთავარი ჩვენი რწმენა რა არის? ანუ მთავარი ჩვენი რწმენა არის თვით იესო ქრისტე. ანუ ძე ღვთისა ქრისტე ლოგოსი, რომელიც მოვიდა ჩვენთან იმისათვის, რომ იხსნას მთელი სამყარო, მთელი კაცობრიობა და აი სწორედ აი აქ არის სწორედ არსია ასევე ეკლესიისა. აი რომ წარმოვიდგინოთ, უმთავრესი რაც მოხდა ჩვენ ქრისტიანებს წამთ, რომ უმთავრესი ღთომილება რაც იყო ქრისტეს ჯვარცმა, რომ სიკვდილი აღდგომა და მოდი განვიხილოთ აი ეს 50 დღე, რომელიც 50 დღე, რომელიც იყო ქრისტეს აღდგომიდან ქრისტეს სულთმოფენობამდე, როდესაც სულიწმინდა გადმოვიდა. ანუ უდიდესი ესეთი წუხარების და დაბნეულობის შემდეგ მოციქულებს გამოეცხადა კვრეთით აღდგარი ქრისტე. ანუ ის გამოეცხადა, ეცხადებოდა, უდიდესი სიხარული იყო, პეტრეს აპატია, ასე ვთქვათ, მისი განდგომილება და ანუ კრებული უკვე იყო. ანუ კრებული რას ნიშნავს? ის კრებული, რომლებიც არიან ქრისტეს მოწაფეები, მისი უახლოესი წრე, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ იყო ეკლესია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ჯერ კიდევ არ იყო ქრისტეს ეკლესია. აი, როდესაც გადმოვიდა სულიწმინდა, იმ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ აი სწორედ ეს არის ამ ქვეყნად ქრისტეს ეკლესიის გაჩენა, დაბადება. პირველი დღე ეკლესიის არის სწორედ სულთმოფენობა და ამაში მე ვიტყოდი, რომ არის მთავარი არსი ეკლესიის. ეკლესია არის, რასაკვირველია, ეკლესია არის ქრისტიან, ჭეშმარიტ ქრისტიან მორწმუნეთა კრებული, არა მარტო დღეს ცხოვრები, არამედ უკვე ვინც ამ ქვეყნიდან გავიდა ჩვენი ერთადერთი კრებული, მაგრამ არა მხოლოდ ეს რო იყოს მხოლოდ ადამიანების კრებული, ეს იქნებოდა ჩვენი ორგანიზაცია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის კრებული, რომელშიც არის სულიწმინდა. ეს არ იყო ერთჯერადი აქტი. მას შემდეგ, რაც გადმოვიდა სულიწმინდა, სულიწმინდა ჩვენ გვწამს, შეიძლება ჩვენ ამას ისე ხილულად ისეთი ვერ შევიგრძნოთ, როგორც აი პირველ როდესაც მართლა ესე იგი პირველად გადმოვიდა, შეიძლება ზოგს მეტად აქვს ეს მოცემული ეს ცოცხალი ცხოველი გზნობა, რომ სულიწმინდა ჩვენთან არის, ზოგს ნაკლებად აქვს, მაგრამ ჩვენი რწმენის საკითხი სწორედ ეს არის. ამიტომ მთავარი ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ეკლესია, ისევე როგორც იესო ქრისტე, არ არის ოდენ ადამიანი, მხოლოდ ოდენ ადამიანი, ანუ ძველი ქართული ლიტონი ადამიანი, არამედ ის არის ღმერთი და კაცი ერთდროულად, ერთ პირში, ერთ პიროვნებაში, ერთ ჰიპოსტაში საერთიანებს, ასევე ეკლესია თავის თავში აერთიანებს როგორც ადამიანებს ჩვენ, ასევე სულიწმინდა, რომელიც გიეს, რომელიც არის ჩვენთან, ჩვენ ესე გვწამს. აი, ჩემი აზრით, აი უმთავრესი ეს უნდა გვახსოვდეს. ეხლა შეგვიძლია ასევე სხვა საკითხებზე. ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ. ერთი სულიწმინდის გადმოსვლა 50-ე დღეს და ამაზე მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო. ძველი აღთქმის ეკლესიის გაგრძელება, ფაქტიურად ახალი აღთქმის ეკლესია და ძველი აღთქმის ეკლესიაც არ ცდება 50-ე დღეს პასექიდან. პასექი ნიშნავდა გვერდის ავლას, ხო? ანუ გამოხსნიდან, გადარჩენიდან, ეგვიპტიდან გამოსვლის მერე 50-ე დღეს. და ახალი აღთქმის ეკლესიაც გამოხსნიდან, ქრისტეს განკაცების მიზანი ხო კაცობრიობის გამოხსნა. ქრისტეს
განკაცებაზე ირინეუს ლიონელიც წერს თავის დიდი მოცულობის წიგნში, რომ სხვა არაფრისთვის განკაცდა ქრისტე, გარდა მხოლოდ იმისთვის, რომ გამოიხსნას ცოდვით დაცემული კაცობრიობა. Ესე იგი, ეკლესიის შინაარსიც ამას წარმოადგენს, ქრისტეს სხეულში მისტიურ სხეულში შემოკრებას და ქრისტეს, ესე იგი, ჯვაღდგომიდან 50-ე დღეს, როგორც ძველ აღთქმაში გამოსვლიდან, გადარჩენიდან, გვერდისავლიდან 50-ე დღეს ძველი აღთქმის ეკლესია მიიღო სჯული, ასევე ახალი აღთქმის ეკლესიაც სარსდება 50-ე დღეს. დამაარსებელი ძველი და ახალი აღთქმის ეკლესიის ერთი და იგივე ღმერთია. Ამ შემთხვევაში უკვე განკაცებული ღმერთია ახალი აღთქმის ეკლესიაში და ხო, დიახ, ეს პარალელი სამართლიანია. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ წამს, რომ ქრისტემ თავის სიკვდილით ის ჩავიდა ჯოჯოხეთში და აი როგორც ხშირად არის ჩვენ ეკლესიებში ხატი შთასვლა ჯოჯოხეთში. ქრისტე ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანი ერთხელ უნდა გაიაროს ადამიანმა სიკვდილი და იესომაც როგორც კაცმა, როგორც ადამიანმა გაიარა ეს სიკვდილი და ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანი ჩავიდა იქ ჯოჯოხეთში. მაგრამ საქმეც ის არის, რომ ის ჯოჯოხეთზე მეტია, ჯოჯოხეთმა ვერ გაუძლო მას და დაინგრა ჯოჯოხეთი. დაინგრა ჯოჯოხეთი და ეს სიცოცხლე, რომელიც არის მასში, ძლევა, ის სიკვდილის ძლევა მან მოგცა ჩვენ. მაგრამ ამით ყველაფერი არ დამთავრებულა. გარკვეული აზრით ამით იწყება ჩვენი ისტორია, როგორც ქრისტიანობის, როგორც ეკლესიის. და სწორედ ეკლესია არის ის ადგილი, სადაც კლავ და კლავ ჩვენ უნდა ვზლიოთ სიკვდილს, მარადიულ სიკვდილს, ჩვენ უნდა ვზლიოთ ცოდვას, იმიტომ რომ ცოდვის შედეგია სწორედ სიკვდილი და ეს სწორედ უკვე ეკლესია იწყება უკვე ისტორიაში და დაწყებული დღიდან სულთმოფენობისა, ასევე არის ჩვენი აგებული ჩვენი კალენდარი, თუ მიაქცევთ ყურადღებას, ჩვენ კვირეებს ვითვლით სწორედ სულთმოფენობიდან და ეს ერთი ციკლი ესე ასე ვთქვათ მიმდინარეობს, ისე რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამის ცოდნა, რომ ეკლესია იწყება სულთმოფენობიდან და ეს სული წმინდა არ არის მარტო იმ დღეს არისო და მარტო დიდ წმინდა მამებთან და წმინდა დედებთან არისო მხოლოდ სული წმინდა. თითეული ქრისტიანი არის მოწოდებული იმისათვის, რომ მოიხვეჭოს ეს სული წმინდა, ეს სული წმინდა თითეულ ქრისტიანს მიეცემა ნათლობაში და ჩვენ მარად უნდა ასე ვთქვათ ვიყოთ ჭეშმარიტ ეკლესიაში, რაც ნიშნავს, რომ სულიწმინდა არის ჩვენთან. აი გამოხსნელობაზე ვისაუბრეთ ახლა. სულიწმინდა არის უნდა ქრისტე. ქრისტეს მისტიური სხეული, როგორც პავლე მოციქული წერს, ხო? ეკლესია როგორც ქრისტეს მისტიური სხეული, ჩვენ ვართ ასონი, ესე იგი ორგანოები ამ მისტიური სხეულის და ყველა ორგანოს აქვს თავის ფუნქცია. ახლა ამ თემასაც ალბათ შევეხებით, ოდნა მოგვიანებით, მაგრამ გამოხსნაზე ქრისტეს, ანუ ეკლესიას ყოველთვის გააჩნია მაცხონებელი ძალა, რაც მერთის ქრისტეს გარეშე და ეკლესიის გარეშე ადამიანს თავისთავად არ აქვს. რადგან ქრისტეს სხეული ეკლესია და თავი არის ქრისტე, როგორც პავლე მოციქული წერს, თუ ეს მაცხონებელი ძალა და მაცხონებელი ენერგია, შეიძლება ასე ვთარგმნოთ, ყოველთვის გააჩნდა და გააჩნია მარადიულად ეკლესიას. და მეორე მხარეს არის გამოხმობა, იგივე შინაარსის არის, ანუ ეკლესიის ამ ტერმინის ასეთი განმარტებაც არსებობს, რომ მომდინარეობს ბერძნულიზმიდან, კალეო, ხმობას, ეგ კალეო გამოხმობას. ცოდვის ტყვეობისაგან, ესე იგი, ჯოჯოხეთიდან, მიძინებული მდგომარეობიდან გამოფხიზლებას ადამიანის და სიცოცხლეში, ანუ ქრისტეში შემოყვანის გულისხმობს. ეს ვფიქრობ, რომ აი ერთ-ერთი კიდევ მთავარი ფუნქცია ეკლესიის, რასაც ის დღიდან დაარსებისა გამუდმებით მეორედ მოსვლამდე ალბათ ეს ყოველთვის აქვს ეს ფუნქცია, გამოხმობა, მოხმობა ქრისტეს ეკლესიაში კაცობრიობის, ანუ სოტორიოლოგიური გამოხსნელობითი გზა. და ერთ-ერთი პირველ ძეგლში დიდაქე არის მოციქულთა პერიოდის ძეგლი, ბოლოში თუ გახსოვთ ნახსენებია ჯვარი არის ნახსენები და შემდეგ ხმოზარები, საყვირის ხმოვანება. და ამ საყვირის ხმოვანებას ადარებენ ეკლესიის ხმას, რომ ეკლესია ყოველთვის მოუწოდებს კაცობრიობას, რომ მოვიდეს ქრისტესთან სიცოცხლეში. ეს არის გამოხსნილი თავისი სისხლით არის განწმენდილი ეკლესია. ეს ეკლესიის სწავლებაც ალბათ იმიტომ არის და ალბათ კი არა, იმიტომ არის წმინდა და იმიტომ არის შეუკვნელი, რომ ქრისტია მის თავი. რა თქმა უნდა, შეიძლება ცალკეული პიროვნებები ან ეკლესიები შეცდნენ, რომ ეს არნიშნავს, რომ ეკლესია მთლიანად შეცდება და მცდარი იქნება მისი სწავლება. დიახ, მამო, აქ თქვენ ახლა მრავალი საკითხი დამშვით, ახლა რომ დავიწყოთ ასე თითეულზე. ჯერ ერთი, მოდი ესე ვთქვათ, რომ დიახ,
თქვენაც თქვით, რომ ჩვენ ცხონება არის არა მარტო მე და ღმერთი, არამედ მე და ჩემი მოყვასი. Ერთმა დიდმა ღვთისმეტყველმა და თქვა, რომ ჩვენ ვცოდავთ ცალ-ცალკე, შეიძლება ვცოდავთ, მაგრამ რა შეიძლება სიყვარული და ცხონება ჩვენ ერთად უნდა ცხონდეთ. Ანუ სწორედ ეკლესია არის გზა ცხონების ამგაგებით. Ეხლა თქვენ რაც თქვით, ეხლა თვითონ სიტყვა ეკლესია ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ხშირად თვითონ სიტყვა, მისი წარმომავლობა ბევრ რამეს გვეუბნება, ხო? დიახეკლეო ნიშნავს მოწოდებას, ამავე დროს ეკლესია ბერძნულად ნიშნავს შეკრებას. შეკრება, აი თქვა, თქოს ლიტურგიაც ამას ნიშნავს, რაღაც საქმეზე, რომ ერთად შევიკრიბებით და აი იმ ენაზე, რომელზედაც სწორედ პავლე მოციქული წერდა და რაც გვაქვს ახალი აღთქმა, ჩვეულებრივი მნიშვნელობითაც იხმარებოდა ეს ეკლესია. ნებისმიერი შეკრება, ნუ ნებისმიერი შეკრება, რომელიც როდესაც ადამიანები შეკრებილი არიან რაღაცისთვის, შეიძლება ეწოდოს მას ეკლესია. სინაგოგაც ამის სინონიმი არის, რაც ძველ აღთქმაში. სინაგოგაც ამის სინონიმია და შეიძლება ითქვას მაგალითად, ხო, მოდი ესე ვთქვათ, ეს არის შეკრება. ეხა აი მაგალითად რო ვთქვათ, ეხა ვიცი რომ ჩვენი აყურებლები ალბათ კითხულობენ რეგულარულად ახალ აღთქმას, მაგალითად ერთ-ერთი ეპისტოლე პავლესი კორინთელთა მიმართ იწყება ესე: შეკრებასა თქვენ და ეკლესიად. უძველ ქართულად ესე, ანუ როდესაც თქვენ ეხა ეს როგორ უნდა ითარგმნოს ეს? ეს ითარგმნება ეხა ჩვენ ხშირად ესე გვესმის, ეხა თუ არა გვაქვს ესეთი სპეციალური განათლება, ჩვენ გვესმის, რომ როცა ეკლესიაში მიხვალ. სინამდვილეში პავლე ამბობს, რომ როდესაც თქვენ ერთად შეიკრიბებით, ანუ ეკლესია ამ შემთხვევაში გულისხმობს კრებულს, სულაც არ გულისხმობს რაღაც შენობას. შეიძლება პირველი ქრისტიანები პავლეს დროს ხანდახან ბინაში იკრიბებოდნენ, ხანდახან ტყეში იკრიბებოდნენ, ხანდახან კატაკომბებში იკრიბებოდნენ. ხო, მთავარი აქცენტი აქ არის არა შენობა. აი თუ თქვენ გახსოვთ, იესო ქრისტემ თქვა, რომ მოდის დრო, როდესაც არც აქ და არც იმ ტაძარში, არამედ სულითა და ჭეშმარიტებით ადიდებენ ასე ღმერთს, ხო? მოდის ეს დრო. აი ქრისტიანები სწორედ ეს დრო არის, რომ მთავარი ჩვენთვის ტაძარი კი არ არის. მთავარი იქ, სადაც ქრისტიანები ერთად შეიკრიბებიან. ორი ან სამი, გინდა სამი, თუ შეიკრიბა და უბრალოდ კი არ შეიკრიბა, ნახეთ როგორ არის თქვამი, ჩემი სახელით თუ შეიკრიბება, ხო? იქა ვარ მე. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი ახალი აღთქმის სიტყვები, სადაც ორი გინდა სამი შეიკრიბება ერთად ჩემი სახელით, იქ ვარ მე მათთან. ამიტომ შეგვიძლია ჩვენ ვის ვეზიაროთ სწორედ, რომ ჩვენ მე და თქვენ თუნდაც ორნი რო ვიყოთ ეკლესიაში. ვთქვათ, ყოფილა გახსოვთ თქვენ ეს დრო, ხო? ხანდახან მე ვიყავი მკითხველი და მოდელი და შეიძლება კიდევ ორი, სამი, ხო? ჩვენ იმიტომ შეგვიძლია ვეზიაროთ, რომ იქ ჩვენ გვწამს, რომ იესო ქრისტე ჩვენთან არის, სწორედ, ხო? ეს არის სწორედ ეკლესია, ანუ სადაც ქრისტიანები ეკრიბებიან ქრისტეს სახელით, ღვთის სახელით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის რას უკვე კრებული და შეკრება. ანუ პირველი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ეკლესიაში, ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ერთად ვიკრიბებით. ეს არის პირველი პირობა, ასე ვთქვათ, ლიტურგიის. ეს უნდა გვახსოვდეს თქვენ. თავარი ის კი არ არის, ვთქვათ, მე დილის ლოცვები წავიკითხე, ესეც საჭიროა, ზიარების ლოცვები წავიკითხე. თავარი ეს არის, ჩვენ ერთად მივედით და მივიტანეთ, აი ეხლა ვამბობ იმას, ხო, რომ ჩვენ ვართ ასონი, ანუ ჩვენ ვართ სხვადასხვა ორგანო. ეს რას ნიშნავს, რომ ყოველას ერთნაირი მისია არ აქვს ცხოვრებაში, ყოველას ერთნაირი ნიჭი არ აქვს. შეიძლება ჩემი თქვა, ჩემი საქმე არის, შეიძლება ვიღაც საქმე არის ქადაგება, ეს უდიდესი ნიჭია, ხო, რომ იქადაგო. არ არის აუცილებელი, რომ დიდი განათლება ქონდეს. შეიძლება ძალიან დიდი განათლება ქონდეს, მაგრამ ეს ნიჭი ქადაგების არ ქონდეს. შეიძლება ქადაგება გაქვს, შეიძლება ნიჭი გაქვს, თქვა, მოწყალების გაცემის, შეიძლება ნიჭი გაქვს დაწერის, ან ნებისმიერი ნიჭი მისაღებია. შეიძლება მე შრომობ მოყვასისთვის და ასე შემდეგ. სხვადასხვა ნიჭი არის, სხვადასხვა საქმე გვაქვს, მაგრამ ერთიანად ჩვენ შევადგენთ აი ერთ ქრისტეს ხელს, რასაც ქვია ეკლესია. აი საინტერესო საკითხი ახსენეთ ამ პავლე მოციქულის სიტყვები, რომ ჩვენ ვართ ასონი, ესე იგი ორგანოები ქრისტეს ხელის, მისტიური გაგებით, რა თქმა უნდა. და მარტო ეს სასულიერო დას არ ეკუთვნის, ესე ვთქვათ, იერარქიულ დას. ეს ეკუთვნის ერისკაცებს. რასაკვირველია, რომ ცალკე ვერც ერთი იერარქი ვერ არ წარმოადგენს ეკლესიას, ან ეკლესიას წარმოადგენს ეს ერთობა. და ყველას თავის ფუნქცია აქვს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო იყო. იერარქიაც იცით რა, იერარქიაც გარკვეული აზრით პირობითია, იმიტომ რომ ჩვენს უნდა კარგად გვესმოდეს, რომ
ebraelta mimart epistoleshi pavle pirdapir ambobs rom damtavda is dro rodesats iqo mgdvlebi da as shemdeg kho ekhla akhal akhtmashi erti erti ari mgdeli ai chven ras tsvamobt kho mgdeli erti ari mgdeli yeso khriste anu tsirveli kho kho asegi esegi nebismeri mgdeli romelits dgeba tsirvaze romelsats miqavs tsirva gamoitas ziarebas da maziarebs me Masat esmis da mec mesmis rom es Kriste ez misi khelit Kriste gvaziarebshi masats da mec is ceshmariti mgdeli romelits am shetsiravs is Kristia da ara is modeli ano garkveuli azrit qvelaperi pirobitia da amas chven khedavt aseve apokalipsshi Ioanes gamotskhadebashi rom roisets is axters zetsuri Jerusalims isamso mgdlebi ik agar arian rato qvela qvela saakes სამღვდელო პატივი უკვე. Ისე როგორც ხო, ყველას აქვს სამეფო პატივი. Ანუ ჩვენ ხო ვიცით ქრისტე არის მეფეც არის ყოვლის პრობელი, ის არის ჭეშმარიტი მდელიც და ის არის ჭეშმარიტი წინასწარმეტყველიც. Ეს ყველაფერი უკვე მასში არის ერთერთი და ეს უკვე საყოველთაო იქნება ყველასათვის, იმიტომ გარკვეული აზრით როდესაც აი ცნობილი სიმღერა რო არის Imagine ეს პოლ მაკარტნის კი არა ჯონ ლენონის სიმღერა რო ანუ საკმაოდ ისეთი ათეისტური და ის არის მაგრამ ის ამბობს რომ იქ აღარ იქნება რელიგია დიახ რელიგია აღარ იქნება რელიგია საჭიროა იქ სადაც ჩვენ ვცდილობთ რომ აღვადგინოთ ღმერთთან კავშირი სადაც ჩვენ ვცდილობთ რომ გადავლახოთ ეს ისა როდესაც ეს უკვე გადალახულია, ხო? უკვე რელიგიაც აღარ არის, ხო? და გარკვეული აზრით, სხვა შეშ პირველ ქრისტიანებს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ საქმე მოციქულთა, იმიტომ რომ იქ პირველ სწორედ პირველ ქრისტიანებში გამოცხადდა ყველაზე უფრო ისეთრანაირად ეკლესიის არსი. სხვა შეშ ერთ-ერთი რა იყო ქრისტიანების მიმართ პრეტენზია, რომ ისინიო ათეისტები არიანო. ანუ თითრა ის ატრიბუტიკა ის თვისებები რაც ექონდა რელიგიას, ანუ ტაძარი, თქვათ, წმინდა ადგილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს პირველ ქრისტიანებს არ ქონდათ, ხო? Ну, ახლა მერე კი შემოვიდა ეს ქრისტიანული კულტურა ამ საუკუნეების განმავლობაში და ეს ყველაფერი, მაგრამ პირველ ქრისტიანებისთვის არ იყო მნიშვნელოვანი მაგალითად ტაძარი. სადაც შეიკრიბებოდნენ, ის იყო ეკლესია სწორედ ის იყო, სადაც ისინი შეიკრიბებოდნენ. Და დღესაც ესეა, თქვათ, რომ ესეც ძიმე დრო დადგა, თქვათ, რევოლუციის შემდეგ, მეოცე საუკუნის რევოლუციის შემდეგ, ხანდახან ქრისტიანები იკრიბებოდნენ სადაც სხვაგან და არა ეკლესიებში, ეკლესიებში შეკრება იყო შეუძლებელი. Რამოდენიმე საინტერესო საკითხი შეეხეთ. ერთი ეს იერარქიული, ანუ სამღვდელო, რომ მღვდელი, ჭეშმარიტი მღვდელი არის ქრისტე. გრიგოლ პალამაც წერს, რომ მღვდელმოქმედება და ღმერთმოქმედება ერთი და იგივე არის, მეტყობა ღმერთი აღასრულებს ამ საიდუმლოს და არა პიროვნება. Вот მადლით როცა არის გადასვენ აკურთ ხელდასხმა როცა ხდება პიროვნებაზე. აი ახალი ღვთის ეკლესიაში უკვე როცა მოციქულები ხელს დაასხავენ მღვდლებად და ეპისკოპოსებად აკურთხებენ ადამიანებს, იმის მერე ჯაჭვის სახით ისა მოედინება ჩვენამდე, ხო, ეს ხელდასხმის მადლი. ერთის მხრივ ეს ხელდასმული ადამიანი აღმასრულებელია საიდუმლოს, მაგალითად ევქარისტიის წირვის. მაგრამ მღვდელმოქმედება, ღმერთმოქმედება ერთად იმიტომ რომ შემწირველი არისო თავად ქრისტე, უფალი ესო ქრისტე. Და ძველი ღვთის ეკლესიაშიც მელქისედეკის წესით მღვდლობაზე საუბრობს. მელქისედეკის წესი ზუსტად ეს არის მოციქული. და რა განსხვავება მელქისედეკის წესის მღვდლობასა და ახალი ღვთის ანუ ქრისტეს? ჩვენ ვიცით რომ ძველი ღვთში გადაეცემოდა მამიდან შვილს, ლევის ტომი იყო გამორჩეული, სამღვდელო ტომი და მღვდელმთავრობა გადაეცემოდა მამიდან შვილს. ახალი ღვთის ეკლესიაში უკვე ქრისტე გადაცემს თავის მადლს უშუალოდ მოციქულებს. მოციქულები დადიან ქადაგებენ სხვადასხვა ქალაქებში და აკურთხებენ მღვდელმთავრებს, თავიანთ მოწაფეებს. აი ეს სამღვდელო იერარქიაზეც ორი სიტყვით რო თქვა და საქმე მოციქულთან ალბათ ხოდა თუ შეეხოთ საინტერესო იქნება. საერთოდ ეს რო გავავლოთ ჩვენ ეს ხაზი ძველი ღვთიდან ახალ ღვთაზე, ზოგადად რომ თქვა, ალბათ ესეც ცნობილია ჩვენი მსმენელისთვის რომ ძველი ღვთმა არის წინა ხატება ახალი ღვთის. მაგალითად ის გამოსვლა ეგვიპტიდან, როდესაც მთელი ერი გამოდის ეგვიპტიდან და მიდის ახალ ქვეყანაში, ეს არის სიმბოლურად ჩვენი ცხოვრება, რომ ჩვენ უნდა გამოვიდეთ ცოდვიდან და უნდა შევიდეთ სასწრის სასუფეველში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ესეთი წინასწარ და ანალოგიებია. ახლა თუ ჩვენ ვიტყვით რა არის
მადლობა არონის წესით და მადლობა მელქისედეკის წესით. არონის წესით ეს არის კანონით დაკანონებული, რომ აჰრონი, რომელიც იყო პირველი მოდელი, მისი სწორედ მის, ასე ვთქვათ, შთამომავლობაში, ну იქ ვთქვათ, ლევიტელები იყვნენ, მაგრამ ლევიტელთა შორის კიდევ უფრო ვიწრო ის იყო. სწორედ ისინი უნდა იყვნენ მოდელი და ეს ყველაფერი წესი და რიგით არის. Ხოდა რაც შეეხება მელქისედეკის, შეგახსენებთ, რომ მელქისედეკი იყო ძველი აღთქმის, ასე ვთქვათ, მამა, წმინდანი, რომელიც გამოვიდა და აკურთხა აბრაამი, ის ასე ვთქვათ, ჯერერთი რომ საიდუმლოებით არის მოცული, ვინ იყო ეს მელქისედეკი და საიდან ქონდა მას ასეთი ღვთისაგან ასეთი მოცემული, რომ ის აკურთხებს აბრაამს, რომელიც არის мама ჩვენი ის ჯერერთი საიდუმლოებით არის მოცული და მეორეთი, ესე იგი მას ეს კანონი არ ჭირდებოდა. აი ეს კანონი რომელიც იყო მოსეს ჯული იმის იმაზე მაღლა იდგა ალბათ. ღვთისაგან ესეც თქვა ეს ხო ჩვენი მოგონილი არ არის. ღმერთმა რაღაცნაირად სხვა გზით მიანიჭა და სწორედ ეს არის რომ იესოს უკვე რომელიც თვითონ ღმერთია, ძე ღვთისა არის და თვითონ ღმერთი მას შემდეგ რაც მან დაამარცხა სიკვდილი და რაც დაამარცხა სატანა მას აქვს მთელი ასე ვთქვათ უპყრია უკვე მთელი ეს სოფელიც ანუ ის არის საჭეთყობელი და ის არის ჩვენი მგდელიც არის და წინასწარმეტყველიც და ასე ვთქვათ საინტერესო საკითხი ახსენეთ მაცხოვარი მელქისედეკი რატომ ადარებს სიმბოლურად პავლე ქრისტეს? რატო ეს სახე? წარმომავლობა არ ვიცი ჩვენ მელქისედეკის. წარმომავლობა არ ვიცით ხო? ეს ერთი ის მეფე არის, მაშინდელი გაგებით მეფე არის, როგორც აბრაამი, შეიძლება ითქვას აბრაამის დროს სხვა მამამთავრები, და ფაქტია რომ ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისმცემელი არის. და როგორც ირკვევა მღვდელიც არის. და მღვდელიც არის, მაგრამ სიმბოლურად განასახიერებს ქრისტეს. ძველათმოში ხა ალექსანდრიული სკოლა ძირითადად ძალიან ბევრ სიმბოლოებს ხედავს ძველათმოში და მართლაც როგორც ვცანეთ, სარკია და სახეა ახალი აღთქმის ესე თქო სიმბოლური წინასახე. კრავი, მსხვერპლშეწირვაც ყველაფერი წინასახე იყო ქრისტესა. ყველაფერი უკავშირდება მაინც აი ამ გამოხსნას, ქრისტეს განკაცებას ეკლესიაში. მაგრამ ახალი აღთქმის ეკლესიაში უკვე ეს მღვდლობას თავად ქრისტესაგან იღებენ მოციქულები. და ნენელა მკალიბდება ეკლესიაში იერარქიული პრინციპიც. დემთავრების პრინციპი, ანუ მოციქულები არიან პირველი დემთავრები და სადაც ხადაგებენ არსებენ ახალი აღთქმის ეკლესიებს, რაც ძირითადად გადმოცემულია პირველ ისტორიულ წიგნში, საქმე მოციქულთაში. საინტერესო იქნება ამ წიგნის მიხედვითაც და შემდეგაც, აი როგორ დროთა განმავლობაში როგორ ყალიბდებოდა იერარქიული პრინციპი, როგორ შემდეგში უკვე ამ სამ ხარისხს ეპისკოპოსი, მღვდელი და დიაკვანს ემატება თანამდებობები, ხო, მიტროპოლიტის, ვიკარის, მთავარეპისკოპოსის, საპატრიარქო და ასე შემდეგ. ხო, მთავარი ეს არის, რომ სხვათაშორის ამაზე ისტორიკოსებში იყო ხოლმე გამათები, მაგრამ ეხა არავის ეჭვი აღარ ეპარება, რომ ეს არის უძველესი ტრადიცია. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ეპისკოპოსს. ეპისკოპოსი ნიშნავს, რომ იმ ადგილას, იმ ქალაქში და იმ რეგიონში არის უმთავრესი, რომელიც ასე ვთქვათ, განასახიერებს ქრისტიანობის ერთობას. და საერთოდ ქრისტიანთა ცხოვრება და ქრისტიანთა ერთობლივი ლოცვა, რასაც ჩვენ ვეძახით ლიტურგიას, ანუ ღვთისმსახურებას, ეს რაღაც განუყოფელი რამ არის, ხო? და ისევე როგორც ეპისკოპოს მიყავს, ასე ვთქვათ, ღვთისმსახურება, ჩვეულებრივ, ხო? ესე იყო ძველად, ხო? ისევე მას მიყავს მთელი ქრისტიანული, ასე ვთქვათ, იმ მრევლის ცხოვრება. ანუ ის ვთქვათ, მეორე საუკუნის მამა თუ არ ვცდები ეგნატე ეგნატე მრჩემლის. წმინდა ეგნატე ამბობს, რომ თქვენ უნდა უყურებდეთ ეპისკოპოსს როგორც ქრისტეს, ხო? განასახიერებს ქრისტეს. შემდეგ მოდის მღვდლები, ანუ პრესვიტერები, რომლებიც ეხმარებიან მას და ასევე რაც დრო გადის, ასე ვთქვათ, ეპისკოპოსი ყოველას ვერ დამწესავს და ყველა ლიტურგიას ვერ ჩაატარებს და მღვდლები, ასე ვთქვათ, ატარებენ ლიტურგიასაც და საეკლესიო ცხოვრებაშიც არიან, ასე ვთქვათ, ეპისკოპოსის შემდეგ პირველი პირები, სხვა შორის ნებისმიერი მღვდელი, რომელიც ატარებს ლიტურგიას, ის ეპისკოპოსის სახელით ატარებს და ამიტომაც არის ეს ანტიმინსი, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც არის ხელმოწერა და ასე შემდეგ, ეს ამის ნიშანია სწორედ, ამიტომ დიდი სისულელია, როდესაც მღვდელი განუდგება საკუთარ ეპისკოპოსს და წირვას ატარებს, ეს სრული გაუგებრობაა, ასე ვთქვათ. და შემდეგ არიან დიაკვნები, რომლებიც, ასე ვთქვათ, უფრო
practicul să gîtrebze arian. Ho, es rceba, ra ce ehebe kha mitropolits da mtavar episkopos da patriarks, es ukve shemdgomi ragatsnaeri shemdgomi, es ar aris tvkat mtavari tvkat, ro ese chvenot mitropoliti an tvkat vambot mtavar episkoposi, mtavari ari ro is ari episkoposi. Ubrod didi khalakis episkopos utsodebden mitropolits da shemdeg, shemdeg gachten patriarkhebi an udidesi tvkat udidesi khalakebis da udidesi regionebis pirveli es tvkat pirevi da shemdeg ai svatshevis khandakhan ragats gaugebroba ro ert-erti chema megobarma mimarta patriarks rogor tsxeta tbilisis episkopos da როგორ გაუბედეო ეპისკოპოსი როგორ უწოდდეო და ეს სრული გაუგებრობა ანუ სწორედ ამაშია საქმე რომ პატრიარქი იმიტომ არის პატრიარქი რომ ის არის მცხეთის ეპისკოპოსი ანუ ვინც არის მცხეთის ეპისკოპოსი ის ამავე პატრიარქი ისევე როგორც რომის პაპი ის იმიტომ არის სწორედ პაპი რომ ის რომის ეპისკოპოსი ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამის გაგება საინტერესო თემაში ეხეთ ანუ ეს მიტროპოლიების ანუ დიდი ქალაქების ეპისკოპოსი იძენს ტიტულს უკვე მიტროპოლიტი, რადგან მთავარი ქალაქია იმ ოლქის. არის კიდე მთავარი ეპისკოპოსი, მაგრამ საბერძნეთში მთავარი ეპისკოპოსი უფრო დიდი, მაღალია ვიდრე მიტროპოლიტი. ჩვენთან რატომღაც ტრადიციულად პირიქით არის, მაგრამ ისტორიულად ჩვენთანაც ესე იყო, ცხეთის მთავარი ეპისკოპოსი არის პატრიარქი ტიტული ხო ესეა. მთავარი ეპისკოპოსი და თბილისის მიტროპოლიტი იყო ადრე, სანამ გაერთიანდებოდა თბილისი და მცხეთა თბილისის მიტროპოლიტი. Ну, იმპერიის გარეთა ეპისკოპოსები, ასე თქვა ბიზანტიის, რომის იმპერიის გარეთა ქვეყნის, ანუ ჩვენ ხო მოსაზრო ქვეყანა ვიყავით. ჩვენი ეპისკოპოსები, ანუ მთავარი ეპისკოპოსების, თუ კათალიკოსები უკვე მე-5, მე-6 საუკუნიდან ეს ტერმინი მერე შემოდის, ხო როგორც პატრიარქი იქ შემოდის ეს ტერმინი. მაგრამ მთავარი ეპისკოპოსი ფაქტიურად ნიშნავდა რაიმე ოლქის, ანუ ქვეყნის მთავარი ეპისკოპოსს, ანუ იგივე დღევანდელი შეიძლება პატრიარქი უწოდოთ მას. მერე ალბათ ეგზარქოსებიც მაგ პერიოდში შემოდის, იგივე რანგის ტიტულია დაახლოებით. Და საინტერესო საკითხი ახსენეთ ზოგან ანტიმეს ახსენეთ თქვენ ღდელი სახურობს ეპისკოპოსი. ანტიმესის შედარებით უფრო მოგვიანო ტერმინია, სადღაც თუ არ ვცდები მე-4 საუკუნიდან იხმარება პრაქტიკაში, დღეს ბერძნულ სამყაროშიც ანტიმესა იხმარება. საქართველოში ისე ოდიკი იხმარება. ოდიკი ხო და საინტერესო საკითხი ეს იმიტომ არის, საბოლოოდ მაყურებლისთვის რომ უფრო ესეთი იყოს თვალსაჩინო, იმიტომ თქვი ოდიკი. როდიკი სახელ ჩვენ ყველა ოდიკს უწოდებთ. აი იგივე ალბათ ქართული თარგმანი არის. აი ოდოს ხო სვლას ნიშნავს. იმდენად ძველი ტერმინია. ისიც ბერძნულ ხო, სწორია, სწორი გეთახმები. ისიც ბერძნულ, ესეც ბერძნულ, უბრალოდ სხვა. მე-4 საუკუნემდე შემოსული და თან დამკვიდრებული ტერმინი არის და ეს ერთ-ერთი მაგალითია ხალხში რატო არ გავრცელებული ოდიკი ჩვენთან. საბერძნეთში მე-4 საუკუნიდან აღარ იხმარება. ესე იგი ერთ-ერთი მაგალითია, რომ ჩვენთან ქრისტიანობა უკვე 1 საუკუნეებში ეკლესია არსებობდა და წირვა იწერებოდა, ასე თქვა. ეს საინტერესო არგუმენტია მისათვის. აი რახან საეპისკოპოსი. იცით, აი ჩვენთან რო ამბობთ, ჩვენთან ახლა საქართველოს. იცით როგორია, საქართველოს დღევანდელი ტერიტორია გარკვეულ პერიოდებში მკვიდრად შედიოდა რომის იმპერიაში. მაგრამ ჩვენ რო ამბობთ პიტიუნტის ვთქვათ ეპისკოპოსი იყო იქ კრებაზე თუ რაღაცა, ახლა ვთქვათ ჩვენ ჩავიდე პეტრას ციხე რო ნახოთ ვთქვათ თქვენ, ხო, პეტრას ციხე. პეტრას ციხე არის აგებული მე-5 საუკუნეში, ანუ ბიზანტიის იმპერია, ანუ უფრო სწორედ მე ვამბობ უფრო რომის იმპერია, იმიტომ რომ თავისთავად ისინი რომის იმპერიად მოიხსენიებდნენ. ანუ ის ფაქტიურად დღეს საქართველოა, მაგრამ მაშინ ახლა გარკვეული აზრით ის ადგილი, ასე ვთქვათ, ამიტომ ცხადია რომ ეს კავშირები ერთის მხრივ რომის იმპერიასთან და საქართველოსთან და ქართველებთან პირველივე საუკუნიდან იყო, როდესაც გაჩნდნენ ქრისტიანები აი ამ ქალაქებში, რომის იმპერიის ქალაქებში. ცხადია რომ საქართველოსში ცხეთაშიც ჩვენ გვაქვს არქეოლოგიური ნამარხები, სადაც მოჩანს რომ არიან ქრისტიანები დაკრძალული. ახლა ზუსტად ისინი ეთნიკურად ქართველები იყვნენ თუ არ ვიცი, შეიძლება ბერძნები იყვნენ თუ ქართველები იყვნენ თუ ვინ იყვნენ, ამის თქმა ძნელია, მაგრამ ის რომ ჩვენთვის მე-4 საუკუნეში თლათ უცხო არ იყო ქრისტიანობა, ხო? სხვა მრავალი არგუმენტიც არის ამ გარდა არქეოლოგიური გათხრებისა. ერთი ოდიკიც ვახსენეთ და სხვა ტერმინები, სხვადასხვა ტერმინები, რომლებიც ძალიან ადრეული ტერმინებია და უძველესი ტექსტები. ახლა მე ვიცი, ახლა ლიტურგიკა მე მაინტერესებდა, მე არ გავყევ ლიტურგიკას, მაგრამ ქართული ლიტურგიული ტექსტები ძალიან მნიშვნელოვანია. აი ბევრი ლიტურგისტი სწავლობს სწორედ ქართულ ენას იმისათვის, რომ ის ადრეული რაც დაკარგულია ორიგინალში ბერძნულში, ის რომ აღადგინოს.
Rahan Vahsenet, episcopos, tauda pirulat, saramis, patriarchobis titulebi, de ceamogalib depoda, se tot este reglementire bagaiza, da, homie, o trim soplu crebaze, o care prometat galib de bam, tauar episcopos, e mitropolitide, o prime hutem exe sau gunden, ta ahlobit, i sahira zdresaus, ta ahlobit. Manam de facturile pirul sau gune și episcopos e cu autokepalur, tauis eparchie și se tocat, sunt pe leclese autokepalur, e smartulă bacon. Magram, tu șeile basietcos. Magram, eclesies, la trota gamaluba și ucalipteba sinodelu, crebiti, crepsiti, martelu. Ai gans hoibit, romis, papisa, danic, ragața, șeile ba, canonic gamoses, romis, papma, uctomelot, supruat, moguienu periodis, sau leba, da, mastau, isimizezebi, acustradigan, ragața, ic, ahicnebaru, madli, zevidan, coibit, ceamodis, de la hanam, catedrazia, șeste. Ecclesia este haidan mega acita, este crepsitoba, este moțiculta perioadă, este ca șans, pirul moțiculta crebaro, chatar, da, da, hlobitorno, zatertmecels, e ca șans, uravat, mișnul, asta, e trebuie să ecclesia, o altă sicribe, da, e să iegem, ca dați hotilebus. Ho, meha, da, saulet, ecclesia, istoria, da, schwanairat, vitar de buda, amu saulet, schwanairat. Me arvit odiro, ic, da, saulet, șim, tlianat, Asta cred că epsi toba suar open. Oșem tu ași, metertme de sau gunem de ce am avut erti eclesia, da, scadi arom, aravin ar war opta, care bi su auțile bo subrolt. Să cum ai sari rom, da sau le ti ta im tavi tu, tavi dan vei cu pro centralize buli, vitre amo sau le ti. Pirvali mizazi sari rom, da sau le ti sa cristiano, da sau le ti romis imperia, გაერთიანებული იყო სულიერად რომის გარშემო და ცხადია რომ რომის ეპისკოპოსის ავტორიტეტი იყო უდიდესი საერთოდ მსოფლიოში, მაგრამ განსაკუთრებით იმ დასავლეთში, ამიტომ აი ეს გაგება რომ პეტრე არის პირველი თანასწორთა შორის, ის რომ პეტრე თავმჯდომარეობს კრებას, ну თქვათ იერუსალიმში იაკობი თავმჯდომარეობდა, იმით რომ ის იყო თავი, მაგრამ ну ასე ვთქვათ რა პირველობა, ეს პირველობა ნელ-ნელა სხვადასხვანაირად გაიგებოდა დასავლეთში და აღმოსავლეთში და როდესაც ეს საკითხი უკვე ვთქვათ დაპირისპირება დაიწყო უკვე საკმაოდ გვიან იყო ამისი გარკვევა, ამიტომ დასავლეთში სხვანაირად ესმოდათ ეს პირველობის საკითხი, აღმოსავლეთში სხვანაირად. Da, მეორე მიზეზი ის არის, რასაც ვამბობდი, იქ იყო ეს ერთი მთავარი ქალაქი და აღმოსავლეთში მაინც იყო სხვადასხვა ქალაქები, ეს იყო უდიდესი ალექსანდრია. Მნიშვნელობით მეორე ქალაქი იყო ანტიოქია, შემდეგ მას წამოეწია კონსტანტინოპოლი. კონსტანტინოპოლს ცხადია რომ ძალიან დიდი პატივი ერგო, იმიტომ რომ ფაქტურად კონსტანტინოპოლი ესე ძალიან მნიშვნელოვანი, ისე როგორც ჩვენ ვეძახით ბიზანტიის იმპერიას, რაც სინამდვილეში ისტორიულად იყო რომის იმპერია, ასევე ჩვენ ვეძახით კონსტანტინოპოლს, მაგრამ ფაქტობრივად ეს იყო რომი, ახალი რომი იყო. Anu, mas, totuși, rusebi ezahian, Tsargrad, mas arax, schva, sahel, misi namduri, ceșmani, saheli, ari romi, umrote, sari, ahali romi. Bizantia, eu proistoric o să mă șiar. Bizantia, șiar, da, sau leti și istoric o să mă, mi se rom, ganercia, ta se tocat, is romi, romelci, romși, da, italia și da, șebdec, da, es ahali romi. Scoate și eu, tu când rom, aluci, es ram din atunci, magram, tu când rom, nahot, ai britanic, is. Enciclopediași, treonde, enciclopediași, ronahot, statia, romis imperia, იქ ნათქვამია რომის იმპერია იწყება ეს ჩვენ საუკუნე, რა ვიცი, საერთოდ ქრისტეს შობამდე, თქვა მე-5 თუ მე-6 საუკუნეში და მოყავთ მე-15 საუკუნემდე. ანუ ეხლა უკვე ისტორიკოსები დაუბრუნდნენ ამას, რომ ჭეშმარიტად ეს რომის იმპერია იყო. თქვა მე-6 საუკუნეში, როდესაც კოდექსი შეადგინა, სასამართლო კოდექსი შეადგინა იუსტინიანე, ის კოდექსი ლათინურად იყო, იმიტომ რომ მართ წარმოების ენა იყო ლათინური და დღეს ახლა რომის სამართალს ვინც სწავლობს აი ამით ისწავლოს. მე ის თქვა მინდა რომ ეს იმისაც რომ სწორედ გავიგოთ ისტორია, ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ეს არის უცხოეთი ტრადიცია. ანუ რომ ისინი თავისთავად რომის მე-15 საუკუნეშიც კი, როდესაც აი აიღეს ოსმალებმა ისე, ისინი რომის იმპერიამ ფაქტობრივად მოაღწია
მე, ესე იგი, მე-15 საუკუნის 1453 წლამდე. წარმოგიდგენთ, უკვე ახალი დროება იწყება, უკვე კოლუმბის მშობლები დაბადებულები არიან. უკვე მარტინ ლუთერის მშობლები დაბადებულებია. ეკამდე მოვიდა რომის იმპერია, ასე ჩვენ ბიზანტიას ვეძახით. და სხვათა შორის დღევანდელი ბერძნული ეკლესიაც სწორედ აი ამ ტრადიციას აგრძელებს. აი ერთ-ერთი წერილი იყო, სხვათა შორის შეიძლება არც რამდენად საინტერესო, მაგრამ წერილი იყო ათონის ბერების წერილი იყო, პატრიარქის მიმართ იქ რაღაც ცოტა კრიტიკული წერილი იყო და ვთქვათ ეკუმენიზმის საკითხებში იქ იყო ესეც საკითხი, რომ თქვენ რატომ უწოდებთ რომის პაპს? რატომ უწოდებთ რომის პაპს? ანუ ტიტულით რატომ მიმართავთ? ხო, ანუ ესე იგი, რატო უწოდებთ რომის კათოლიკურ ეკლესიას, ესე თქვა. რატო უწოდებთ მას რომის კათოლიკურ ეკლესიას? და პირველი არგუმენტი იყო, რომ იმიტომ რომ ჩვენ ჭეშმარიტი კათოლიკე ეკლესია ჩვენ ვართ. ჩვენ ხომ ამბობთ რომ კათოლიკე, ანუ ჩვენ ვართ ჭეშმარიტი კათოლიკე ეკლესია, მაგრამ მეორე უფრო საინტერესოა, ჭეშმარიტი რომაელები ჩვენ ვართ, თუ ისინი ამბობენ. ანუ ეს მენიშნა ძალიან. ხო, ეხლა ეს ბოდიში გაცხოთ, ეს მიმართვის ფორმა ძველ მამებს ესეთი კრიტიკას ამ საკითხზე არასდროს არ ქონდათ, იმიტომ რომ ხანდახან ეროტიკოსებს ან ერეში განდგომილ ადამიანს წერდნენ, მაგრამ ის ტიტულს დიდი პატივით მოიხსენებდნენ. შესავალს ყოველთვის ასე უკეთებდნენ. თუნდაც მათ ცოდნა, თუ ეს ადამიანი ერეშია, გარკვეულ რაღაც ცდომილებაში, მაინც მის თავის ტიტულს და პატივს ცლად მოიხსენებდნენ. კი, თქვენ ნახოთ ეს წერილები, მაგალითად, აღმოსავლეთის პატრიარქები როგორ წერენ, იგივე რომის, როგორ წერენ ანგლიკანურ ეკლესიას, თქვათ, ისინი მოიხსენიებენ მათ პატივით ეძახიან ქრისტეს მიერ ძმებს, რატო? იმიტომ რომ ჩვენ იმედით ვცხოვრობთ, ხო? ჩვენ ვცხოვრობთ იმ იმედით, რომ კი ბატონო, ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, ჩვენ გვაქვს თელი სისრულით ის, მაგრამ იმ წერილში სწორედ ეს იმედია, რომ ისინი, ასე ვთქვათ, ერთობას მოვნახავთ და გავერთიანდებით ისევ. ერთობას კომპრომისის გზით კი არ მოვნახავთ, უბრალოდ მათ აღმოვაჩენთ, რომ ეს მენა თურმე თავშივე ვახსენეთ ჩვენ, რომ ეკლესიის უმთავრესი მიზანი გამოხსნაა და ქრისტეს შემოკრება, ერთიანი იყოს. ხო, კიდე ერთი საკითხი მინდოდა მომეყვანა, რა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი წამში, როგორ არის ეკლესია. ხო? წამში ჩვენ გვაქვს ესეთი რამ, წამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. თითოეულ ამ სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა გაგებისთვის. პირველი და ყველაზე უფრო უცნაური ჩემი აზრით არის, რომ ეს არის წმენის საკითხი. ეს მე რამდენი ვეძებ არც ერთ სარწმუნოებაში, არც ერთ რელიგიაში ესეთი რამე არ არის. ჩვენ წარმოგიდგენიათ, რომ მუსლიმებს ქონდეთ ის, რომ მე წამს, რომ არსებობს მუსლიმური უმა, ვთქვათ, ან მუსლიმური თემი ან რაღაცა, ხო? ეს თავისთავად ძალიან საინტერესოა, რას ნიშნავს წმენა. ჩვენ წმენის საკითხი წეს აღდგომა წამს, რომ ვთქვათ, იქნება კონკრეტი აღდგომა. წამს, რომ ის იშვა და ასე შემდეგ. ანუ საკითხებია, რომლებიც ახლა წმენა არ არის ადვილი, ხო? ყოველას არ წამს, მაგრამ რას ნიშნავს, რომ მე წამს ეკლესია? აგერ არის ბატონო ეკლესია. აქ უნდა დაუბრუნდეთ სწორედ იმ თემას, რომ ეკლესია არ არის მხოლოდ ადამიანთა კრებული. ასე იგი, ეკლესია როგორც ორგანიზაცია გასაგებია. ხედავთ და არ გვჭირდება წმენა, მაგრამ წმენა იმისა, რომ არსებობს ეს ერთი ჭეშმარიტი ეკლესია, რომელიც ახლა რა არის ეს ეკლესია? ის არის წმინდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ისე როგორც ღმერთი არის წმინდა, წმინდა ღმერთია, ხო? ჩვენ მოწოდებული ვართ, რომ ვიყოთ წმინდანები. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ მომიტევეთ ჩემ ცოდვა და ამ შემდეგ, ხო? ჩვენ ცოდვა ადამიანში შემოდის, ვთქვათ. ნათლობაში კი ჩვენ გვეპატიება ყველა ცოდვა, მაგრამ მთელი ცხოვრება არის ცოდვასთან ბრძოლა. აბა როგორ შეიძლება, როგორ არის ეს, რომ ადამიანი შეიძლება იყოს ცოდვილი და ადამიანები ცოდვილები არიან, როგორ შეადგენენ ისინი წმინდა ეკლესიას? ესეც გარკვეული აზრით რაღაცა წინააღმდეგობა. და სხვათაშორის ჩვენ ვამბობთ წმინდას, არ გულისხმობთ მარტო წმინდანებს, რომლებიც არ ღმერთის მიერ აღიარებულები ან მოწამეები ან რაღაცა. თითეული ქრისტიანი არის მოწოდებული, რომ იყოს წმინდა და მეცაც გეტყვით იმავე პავლე მოციქულის ეპისტოლეებში, თუ მიახსენეთ ყოველთვის, ის მიმართავს თქვათ კორინთელთა, როგორც წმინდათა, ანუ წმინდანებს, რომლებიც არიან კორინთოში. ანუ წმინდა ის იყო ქრისტიანის
ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ასე ვთქვათ თვისება, ანუ ის წმინდა უნდა იყოს. Da, aba vinarian ist mindanebi, visat chven lotsulot. Es arian, soret is kristianebi, romanomats es sitsminde, romelis aris chvenshi, rogorc shesazleba, rogorc potentsia, rogorc mozodeba. Mat es bolomde, ase vtkvat, srulqves, anu tavis chovrebit da tavis siktvilit, anu isini martlats daadastures, ro isini arian tsmindanebi, tore ise qovel chventagani mozodebulia tsmindan, tsmindanobistvis da. Me chemi tsodva mașoreps eclesiisca, este ძალიან მნიშვნელოვანი, ნახეთ, მე ცოდვა mașoreps eclesiisca და მე რომ მოვდივარ სინანულისთვის, ამ სინანულში თუ ეს გულწრფელია ცხადია, ხო? Მე ვბრუნდები ეკლესიაში. Ეს ეს არის, ამიტომ არის ჩვენ ხშირად უკავშირებთ სინანულს ზიარებას, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ამ სინანულით აღვადგინოთ ის სიწმინდე რომელიც ნათლობაში მივიღეთ, უნდა ისევ შეუერთდეთ ამ წმინდა ეკლესიას, იმიტომ რომ მე ცოდვილი ვერ შეუერთდები და ასე ვთქვათ, ეს ვაკავშირებ ზიარებაში, თუმცა ხანდახან ზედმეტი მოგდის, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა ტალონივით არის ეს აღსარება, ასე ვთქვათ, მაგრამ არსი უნდა გვესმოდეს, ანუ სინანული გვაბრუნებს სიწმინდესთან, ნათლობის სიწმინდესთან და ნათლობის სიწმინდეში ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ ვეზიაროთ ასე თქვა დაუსჯელად. ერთი ძალიან მნიშვნელოვანია. Და ესე წინააღმდეგობას ხედავთ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ არის სხვადასხვა კონფესიები, სხვადასხვა ეკლესიები, მათ შორის ერთი კონფესია და ერთმანეთთან ახლა მაგალითად რუსეთის ეკლესია ამბობს, რომ არ ეზიაროთ მსოფლიო საპატრიარქოს ეკლესიაში და ასე შემდეგ, ანუ სად არის ეს ერთობა, ხო? ესეც ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვერანაირად ვერ დაუშვებთ, რომ ეკლესია არის ორი. ან 32. იმიტომ რომ ეს ჩვენი რწმენის საკითხია. ის თუ არსებობს, თუ არის, ისევე როგორც ქრისტე არის ერთი, ეკლესიაც უნდა იყოს ერთი. ამიტომ ჩვენი ავტოკეფალიაც გარკვეული აზრით პირობითია, იმიტომ რომ ჩვენ ეხა თუ ყოველას გამოვეყავით, აღარ ვიქნებით ქრისტიანები, ხო? ჩვენ სწორედ ერთობაში ვართ სოფლიო ეკლესიასთან, სოფლიო მართლმადებელ ეკლესიასთან და იმიტომ ვართ ჩვენ მართლმადებლები, რომ ერთი ეკლესიის წევრი ვართ. Ერთი წმინდა კათოლიკე ძალიან მნიშვნელოვანი ასევე, რას ნიშნავს კათოლიკე? ხშირად ეს ესმით როგორც კათოლოს, ეს ბერძნული სიტყვა თლიანს ნიშნავს, ხო? ხშირად ეს ესმის როგორც სოფლიოს მოიცავს და რასაკვირველია ეს აზრი ამაში არის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი აზრი არის თლიანობა, შინაგანი თლიანობა, ისე გეუბნებით, შეიძლება წირვაზე ჩვენ ვიდგეთ სამნი, მაგრამ ეს სამი ქრისტიანი განასახიერებს თლიანობას ქრისტეში. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კათოლიკობა და სამოციქულო. სამოციქულო ნიშნავს, რომ აი ძალიან კარგი სიმბოლო არის ჩვენი სვეტი ცხოველი. სვეტი ცხოველი არის სწორედ 12 მოციქულის როგორც 12 სვეტზე დგას. ანუ ჩვენი საფუძველი არის რასაკვირველია იესო ქრისტე, განკაცებული და კვეთით აღდგარი, მაგრამ ეს რწმენა ჩვენ მივიღეთ სწორედ ამ 12 მოციქულისგან, ის არის სამოციქულო, ანუ ჭეშმარიტად მათგან, ვინც წამეს ქრისტეს შესახებ, ანუ ვიცი რა მოწმეები დაამოწმეს ქრისტეს შესახებ და მიიღეს სული წმინდა და შემდეგ მათგან ჩვენ ვიღებთ ამ ყოლაფერს. ანუ ეს ყოლაფერი არის მნიშვნელოვანი და ეს ყველაფერი გვიხსნის, ნელ-ნელა გვიხსნის ჩვენ სწორედ ეკლესიის არს და ეკლესიის მნიშვნელობას. საინტერესო რა ბრძანეთ, რომ ცოდვა პავლე მოციქული წმინდანებს უწოდებდა ეპისტავის ეპისტოლეში ქრისტიანებს. მოწოდება რომ ჩვენ ვიყოთ წმინდა და განვიწმინდებით ქრისტეს სისხლით და ქრისტეს ნებით, ხო? პირველ რიგში ნათლობაში, ანუ ნათლობაში ჩვენ მოგვეტევა ყველა ცოდვა და შეუდგებით ქრისტეს. შემდეგ არის რომ უნდა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ეს სიწმინდე შევინარჩუნოთ, რაც მოცემული გვაქვს. ეს ნათლისღების წყლის დასხმაც ნიშნავს ქრისტეს სიკვდილს და აღდგომას სამჯერ, იმიტომ ვიფლებით წყალში. და მე ვბრძანეთ რომ ცოდვა გვაშორებს სიწმინდესთან. Da, am ცოდვის გაგებაც საინტერესოა. ცოდვა მარტო დანაშაული არ არის, შეიძლება გქონდეს დანაშაულის გაგება ცოდვის, მაგრამ თუ არ შეები ხეთ არის ხო ებრაული ტერმინი ცოდვის დაცემას, მიზნის აცდენას უფრო მეტად ნიშნავს შინაარსობრივად, რომ ადამიანის მიზანი რა არის? განღრთობა, ნუ ღმერთთან მივიდეს. Და ამ ცოდვა არის ყველაფერი რაც ამას აშორებს, ღმერთს აშორებს.
ამისთვის არის საჭირო რომ მოიშოროს და მეტანოია, ანუ ცვალებადობა განიცადოს ადამიანმა, შეიცვალოს და ამ არასწორი გზიდან და შეუერთეს ეკლესიას ქრისტეს. ალბათ ეკლესიის კიდევ ერთხელ ვახსენოთ ჩვენ მთავარი ფუნქცია თვითონ ამ სიტყვებშიც გამოიხატება რომ წმინდა მოწოდებულია წმინდანობისთვის ადამიანი და ამისთვის საჭიროა ქრისტე. Da, metanoia, ცვალებადობა და მასთან მის ანუ შეცვლაგონებს. Ხო, აი ძალიან ძალიან კარგი ის არის რომ ახლა ეს სწორედ მოიყვანეთ რომ ეცით როგორ არის აი დასავლეთში უფრო იურიდიული ის ქონდა ფორმულირება ყველაფერს, ანუ ცოდვა არის თითქოს რაღაც ვალი და ამ ვალს იესო ქრისტე თავისი უსაზრო ასე ვთქვათ სხერპლით გამოისყიდის და ასე ვთქვათ ის. კი, ეს ერთ-ერთი გაგებაა, მაგრამ მარტო ამაზე თუ გავჩერდით, უკვე ჩვენ არასწორი გაგებაში მივდივართ, ხო? ეს პავლე მოციქულს ეს აქვს რასაკვირველია, რომ მან გამოგვისყიდაო, გამოსყიდვა რას ნიშნავს? ხა ძველად თქვენ იცით, რომ იყვნენ მონობა იყო, ხო? მონებს ყიდულობდნენ და ყიდდნენ. და ერთ-ერთი ქველმოქმედება იყო, რომ შენ გახვიდოდი, თქვათ, ამ მონათა ბაზარში და რო ნახავდი ყველაზე გაჭირებულს და ის შეგეცოდებოდა, გადაიხდიდი მის საფასურს და გაუშვებდი და ისე იმ ფასითახარ წყიდული, ხო, ასე წერს. ესე იგი, ეს გასაგებია, თქვათ, გასაგებია ეს ქმედებაც და კი, ეს, მაგრამ ეს მხოლოდ ერთ-ერთი ის არის, ხო? ამას თუ ასე თქვა, გააზვიადებთ რაღაცა მიიღებს სამხრივ გაგებას. მაგრამ აღმოსავლეთში ბევრად უფრო და ფართოდ გვესმის მამებისგან და ჩვენ დიდი მასწავლებლებისგან რა არის ცოდვა. ცოდვა არ არის მარტო თქვა ვალი, რომელიც გაქვს ან დარღვევა, რომელიც შენ აკეთებ. ცოდვა არის ის, რაც მხოლოდ გაშორებს ღმერთს, მაგრამ ერთ-ერთი წმინდა მამას აქვს, რომ ცოდვილი ადამიანი ემსგავსება თქვა ესეთი მეტაფორა ძაღლი, რომელიც ლოკავს დანას თუ ხერხს. და ტკბება საკუთარი სისხლით და ვერ ხვდება რომ თავისთავად აზიანებს თქვა, ხო? აქ არ არის არც ვინმეს სხერპლიც არ აგვაქვს, არც არავის არ კბენს ეს ძაღლი, ხო? ანუ ჩვენ პირველ რიგში ჩვენ თავს ვაზიანებთ ამ ცოდვით, ხო? და ეს ცოდვა შეიძლება იყოს მრავალი რამ, ხო? თქვა, არ არის თქვა მარტო სასიკვდილო ცოდვებზე არ არის ლაპარაკი, ხო? და ერთ-ერთი გაგება ცოდვის ჩვენ ხედავთ სწორედ აი პირველ ცოდვაში, რომელსაც ვფიქრობთ და ასე შეიძლება ეს თქვა, ხო, რა არის პირველი ცოდვა, ხო, ბოლო-ბოლო ღმერთმა აუგზალა რომ ნუ შეჭამთ ამ ხეს, ამ ხის ნაყოფს და მაინდამაინც ის შეჭამეს. ჯერ ერთი ასეთი კითხვები ჩდება, ხო, როდესაც ადამიანი პირველად ეცნობა ბიბლია, ბოლო-ბოლო არ მიეშვა ამ ღმერთს ამ ხესთან, ან არ დაერგო ეს ხე, ან რაღაცა მაგრამ აქ ესე წვინდა მამებს ესეთი ასევე თანამედროვე მე-20 საუკუნის ღვთისმეტყველებს აქვთ საოცარი ესეთი განმარტებები აქვთ, რომ ფაქტურად ეს ხეც ადამიანისთვის იყო გაკეთებული, ხო? და დანერგილი და ბოლო-ბოლო ადამიანისაც ღმერთი აკურთხებდა ამ ნაყოფის შესაძლებლად, მაგრამ თვითონ ამ მოქმედებაში რა იყო, ნახეთ, ამ მოქმედებაში არ იყო ღმერთი. ანუ ნამდვილი ჭეშმარიტი ცხოვრება, ჭეშმარიტი ღვთიური ცხოვრება არის, რომ შენ ყველა მოქმედებაში ღმერთი უნდა იყოს. ჭამ, შენ სვამ, თუ წიგს კითხულობ, თუ რასაც არ აკეთებ, შენ უნდა ყველაფერში უნდა იყოს ღმერთი, ასეთნაირად. სუნთქავ, ყველაფერში ღმერთი უნდა იყოს და ასევე იყო ადამის და ევას ცხოვრება, მათ ყველაფერში იყო ღმერთი, მაგრამ აი ამ ქმედებაში სწორედ არ იყო ღმერთი, იმიტომ რომ ღმერთმა მათ სწორედ უთხრა რომ ამას ნუ გააკეთებ და მაინდამაინც ის გააკეთეს. არჩევანის საშუალება მიეცათ. ხო, აი სხვა შეიძლება მე ვასწავლე სკოლაში ვასწავლე და ერთი ძალიან კაი გოგონა იყო, მაშინ ვასწავლე მათემატიკას, კარგი გოგონა იყო და რაღაც ჩამოვარდა ლაპარაკი რწმენაზე და ამ გოგონა მითხრა, ვიცით რაო, მეო ღმერთი არ მჭირდებაო რა ჩემ ცხოვრებაში, ნუ ცხოვრობო ესაო და მე ვთქვი, აი ზუსტად მეთქი, აი რაც შენ ახლა მემითხარი, რომ არ მჭირდება, ანუ ღმერთი შენ თუ გესმის ისე რომ მე აი ცხოვრობ, თქვა, მყავს შობლები, მიყვარს შობლები, მეგობრები, ვდგები, მივდივარ სკოლაში, მოვდივარ სკოლაში და მე უცბად კვირადილით, აჰა, ეხლა წავალ და ვილოცებ, ხო? ასე თუ გესმის ჩვენ ღმერთი, ხო?
ესეთი ღმერთი მართლა არ გჭირდება. ღმერთის ნამდვილი რწმენა არის, რომ ყველა შენ საქმიანობაში უნდა იყოს ღმერთი. ეს არის სწორედ ღმერთი. Martla, ესეთი ღმერთი კი არ გჭირდება ჩვენ, ნუ გჭირდება შეიძლება ესეთი სიტყვა არის, ახლა მე უბრალოდ პერიფრას ვაკეთებ, ხო? სწორედ არასწორედ ესმით ეს. თითქოს მე მაქვს რაღაც საქმე, მე უნდა გადავდო ესა და თქვა შაბათს, თქვა ებრაელებისთვის შაბათს, ჩვენთვის კვირას ამ დაუთმობ ღმერთს. არა, ეს არ არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა. ჭეშმარიტი ქრისტიანობა ის არის, რომ ყველაფერში უნდა ხედავდე ღმერთს და ყველაფერში უნდა ხედავდე სწორედ იმ ბრძოლას, რომელიც არის ასე ვთქვათ, სიკეთესა და ბოროტას შორის და შეუნდა იყო სიკეთის ხაზი. მაგაზრი, ეგაზრი უყალიბდება ძირითადად აი ესეთ ხედვა როცა აქვს ადამიანს ეკლესიაზე, როგორც აი ძველახმაში რო აგრძალველი, შული, მოცემული რაღაცები არ შეიძლება, ეს არ შეიძლება. და ერთ-ერთი ეპისკოპოსი ამბობს, არ მახსოვს სახელი, რომ აი ამ ძველმა აღთქმა მოკაცობრიობას დაანახა, რომ არათუ განღრთობა არ შეეძლო თავისი ძალით, რამეთ ადამიანობაც ვერ შეძლო, იმიტომ რომ არავინ არ იყო ადამიანი არ იყო, ვისაც შეეძლო რომ მთელი ჯული აღასრულებინა და რაღაცა არ დაერღვია, და რაღაცა არ შეეცო და რაღაცა არ დაანაშაული არ ჩაედინა. და ღმერთმა ის მოგცა, მისცა ჯული კაცობრიობას, კაცობრიობა მიმხვდარიყო, რომ ეს კანონების აღსრულება მას არ შეუძლია. და ერთადერთი ხსნა არის ქრისტე. ქრისტიანული ეკლესია. ეს კიდევ ერთხელ დაგვანახა მომეთი. მაგრამ ესეთი ხედვაც იწვევს ხანდახან, იმიტომ რომ ესეთ დასკვნებს, რომ რაში მჭირდება ღმერთი და აგზავნა ისედაც ცხოვრობდა ცხოვრება. ქრისტიანობა იმისთვის რომ განიხრთო. ქრისტიანობა არის არა შესრულება რაღაც რიტუალების და არა მხოლოდ რომ აღსრულება ათი ცნების რომ ის არ გააკეთო, ეს არ გააკეთო, არამედ ჭეშმარიტი ქრისტიანობა არის რომ შენ მთელი შენი ცხოვრება უნდა იყოს ღმერთით გამსჯვალული და შენ უნდა გესმოდეს რომ ყველაფერი ღვთისაგან არის, ყველა მთელი შენი სიცოცხლე არის ღვთისაგან და ეს ხოჩეს აი ერთ-ერთი რაც ძველ წყაროებში ჩვენ ხედავთ რომ პირველი ქრისტიანები როდესაც მათ აპატიმრებდნენ საპრობლემში რო იყვნენ ამბობდნენ რომ მათთვის ყველაზე უფრო მძიმე არისო სწორედ განშორება აი ამ ეკლესიისგან, ანუ თავის მოყვასებისგან, ხო? რომ მათ არ ქონდათ საშუალება რომ ერთად შეკრებილიყვნენ და ერთად ასე ვთქვათ ელოცათ, ხო? ეს იყო მათთვის ყველაზე უფრო მძიმე, აი როგორც აი შეყვარებული რო იქნება ადამიანი, ხო? და რომ ცხოვრება რო დააშორებს ფიზიკურად რო დააშორებს თავის შეყვარებულს და ეს არის ყველაზე უფრო მძიმე მისთვის, აი ასეთი რაღაცა იყო. ანუ ჩვენ ეკლესიაში თუ იმიტომ მივდი, ნუ ხანდახან არის რომ შენ თავს ვთქვათ სიზარმაც თუ რაღაცა გიტევს და გადალახო და მიხვიდე, მაგრამ თავარია ჩვენ ამას უნდა ვეძიებდეთ, თუ სწორი არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენ უნდა მიგვიხაროდეს ვთქვათ როგორც მოციქული ეკლესიაში და მიგვიხაროდეს, იმიტომ კი არა რომ იქ არის ხატი და მარტო ჯვარი არის, მე მოყვა პირველ რიგში მოყვასი. ყველაზე დიდი ხატი შენ გვერდით დგას ეკლესიაში. იმიტომ რომ ის შენ გვერდით ვინც არ უნდა იყოს და შეიძლება ის შენთვის რაღაცა არ გესიმპათიურება, მაგრამ სწორედ ის არის ყველაზე დიდი ხატი, ის არის ხატი ღვთისა. და თუ ეს გაქვს, ნუ ნათქვამია რომ ერთ თუ არ გიყვარს მოყვასი, რომელსაც ხედავ, როგორ უნდა დაგიჯერო რომ შენ გიყვარს ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავ. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, დასასრულს მივახლოთ და ძალიან საინტერესო იყო. გონი რაღაც გარკვეულ თემები შევაჯერეთ, რაც ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თეოლოგი ლევან აბაშიძე, დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.